გაყვნილი ქმედება არასრულწლოვანის მიმართ. 9 წლის გოგონას კვლობიდან 4 თვის შემდეგ ახალი დეტალები ხდება ცნობილი. კვლობაში ბრალდებულმა ცხედრის გადასამალად გამოყენებული ურიკა გარეცხა, რის გამოც მასზე ანაბეჭდები არ აღმოჩნდა. რამაც გააჩინა ეჭვი, ხომ არ ყავდა ბრალდებულს თანამზრახველი. საქმეში ფიგურირებს ჩაქუჩიც, რომლითაც ბრალდებულმა მოზარდ სავარაუდოდ დაზიანებები მიაყენა. იაგო ნებიერიძის სასამართლო პროცესი ციხეში მიმდინარეობს. რუსთავი, კაცრი რეჟიმის დაწესებულება, ეს სასამართლო დარბაზია გისოსებს მიღმა. პროკურატურამ და სასამართლომ ერთად გადაწყვიტეს, სწორედ აქ გაასამართლონ 9 წლის გოგონას მკვლელობაში ბრალდებული იაგო ნებიერიძე. მიზეზი მისი უსაფრთხოებაა. თითქმის 4-თვიანი გამოძიების შედეგები 5 ტომშია თავმოყრილი. მოწმეთა ჩვენებები, სათვალთვალო კამერების ჩანაწერები, ექსპერტიზის დასკვნები, ბრალდებულის ტელეფონიდან აღდგენილი ფოტოები და ვიდეო ჩანაწერი. მკიცებულებების საქმის სიმძიმიდან გამომდინარე, საჯარო არ არის და სასამართლო პროცესებიც დახურულია. დოკუმენტი, რომელიც იმედის კვირა მოიპოვა პროკურატურამ წინა სასამართლოს ხდომამდე 2 დღით ადრე მიიღო. ექსპერტიზის დასკვნიდან ირკვევა, რომ დანაშაულის ადგილზე, სახლის სარდაფში, ერთ-ერთი მაგიდიდან ამოღებულ ჩაქუჩზე მოკული გოგონას სისხლის კვალი აღმოჩნდა. ბავშვის სხეულზე, თითქმის მთელ სხეულზე და მათ შორის თავის ქალაზე აღენიშნებოდა დაზიანებები. ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით აღნიშნული დაზიანებები მიყენებული არის მკვრივი ბლაგვის აგნის გამოყენებით და მიღებული ექსპერტიზის დასკვნით საცხოვრებელი სახლიდან, სადაც მოხდა მკვლელობა, ამოღებული ერთ-ერთ ჩაქუჩზე აღმოჩენილი არის ბავშვის დნმ-ც და ბრალდებულის დნმ-ც. იაგო ნებიერიძის ტანსაცმელსა და ფეხსაცმელზე მოკლული გოგონას სისხლი აღმოჩნდა. ამ დოკუმენტების მიხედვით ბრალდებულის დნმ-ია იმ მართულებზეც, რომლითაც ბავშვს ხელფეხი ჰქონდა შეკრული. ნებიერიძის ადვოკატი ამ დასკვნას ყველა სხვა მტკიცებულებასთან ერთად სადავოდ ხდის. უფლებადამცველი დარწმუნებულია, რომ მტკიცებულებათა გასაჯაროვებით ნებიერიძის უდანაშაულობის პრეზუმფცია ირღვევა. როგორც ირკვევა, ამავე მიზეზი თქვა უარი ბრალდებულმა ნაფიც მსაჯულთა ვერდიქტზე. ის რომ მართულზე დნმ-ია, ეს იმას არნიშნავს, რომ ეს პირდაპირ მტკიცებულებაა და მაინდამაინც აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეში მან მიიღო უშუალოდ მონაწილეობა და ეს მტკიცებულებაა. შეთანხმებულ მტკიცებულებათა ერთობლიობა ჯერჯერობით მე ვერ დავინახე პირდაპირი, რა თქმა უნდა, და არსებითი განხილვაზე ჩვენ იმიტომ გავხადეთ ყველა მტკიცებულებას, სადავო რომ ნათელი მოეფინოს საქმეს და დადგინეს ობიექტური ჭეშმარიტება. სასამართლომ უნდა შეისწავლოს საქმის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რატომ არ აღმოჩნდა იაგო ნებიერიძის დნმ-ი და ანაბეჭდები იმ ურიკაზე, რომლითაც 9 წლის გოგონას ცხედარი სავარაუდო დამნაშავემ შემთხვევის ადგილიდან დაახლოებით 300 მეტრის მოშორებით მდინარის პირას მიიტანა. როდესაც ეს ნივთი გამოძიების დროს აღნიშნული ურიკა იქ დააღმოჩენილი, ეს იყო ზოგადად სველ მდგომარეობაში იყო, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ ბრალდებულმა სცადა იქ არსებული კვლების განადგურება, თუმცა ამის მიუხედავად ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნით დადგენილი არის, რომ ბავშვის დნმ არის აღმოჩენილი ამ ურიკაზე, რითიც დასტურდება, რომ ამას ჰქონდა შეხება ნამდვილად დანაშაულებრივ ქმედებასთან. აქ გარეცხავდა იმ ურიკას აუცილებლი, სხვაგან გარეცხავდა. ეჟელეთ თუ რაღაც ამანდი იყო, ალბათ ჯელედი გარეცხა, გაზიარა ვარ. მერე ის ურიკა იყო მაღლა სინამდვილეში. აქ არ დაყოფილიყო. დანაშაულის ადგილას მუსხელიშვილის 37-ში ახლაც მუშაობენ ადამიანები, რომლებმაც იაგო ნებიერიძე დაასაქმეს. ზაურ კარელიძე ამბობს, რომ ურიკა ღამით სახლის მეორე სართულზე დატოვა და ეზოში, სადაც ის პოლიციამ აღმოაჩინა, არ უნდა ყოფილიყო. ასევე არავინ უნდა ყოფილიყო სახლში, სადაც სარემონტო სამუშაოებს თავად ხელმძღვანელობდა. იხსენებს, რომ წინა დღით ყველა, მათ შორის იაგო ნებიერიძეც, გააფრთხილა, რომ დაესვენათ. გასაღები კი თავად გამოართვა ნებიერიძეს. მისი მონათხრობი ადასტურებს გამოძიების ვერსიას, რომ ნებიერიძემ სახლის ეზოში ღობიდან შეაღწია. გამოართვა გასაღები და ეს კლეტი არ ჩაუკეტია, ეს უბრალოდ იყო ასე. ასე იყო უბრალოდ. ეს. ეს გამოცვლილი იყო და ეს იყო უბრალოდ. იმის მიზნით ალბათ რაც უნდა გქონდა ჩაფიქრებული და ეს ჩაკეტა, ეს დავინახე. ხო ჩაკეტა. მილიციამაც რო გააღო ეს კარები. მართულით მე რო შემოეჩვენა, მართულით იყო უბრალოდ გამოდებული. და დიდი კარი დაჭირდა იმისთვის, რომ ურიკა გაეგორებინა. კი.
ეს პატრადაც გაიტადა, მაგრამ უნდა ეხტუნებინა მე და შეიძლება ის ცხედარი გამოჩენილიყო ალბათ. ეს ყველაფერი მაგან გათვალა და ისე გააკეთა. კარელიძემ გითხრა, რომ მრავლდებული სამუშაოდ ყოველთვის ხვებზე ადრე, წყლის ნახევარზე მიდიოდა. სწორედ იმ დროს, როცა მოსწავლეები მუსხელიშვილის ქუჩის გავლით სკოლაში მიდიოდნენ. ეს დანაშაულის ადგილია. კიბით სახლის სარდაფში ჩავდივართ. აქვია კარი, რომლითაც ჯერ შედარებით პატარა, შემდეგ კი დიდ სარდაფში შევდივართ. მუშები გვიყვებიან, რომ კვლელობა აქვე, კიბესთან ახლოს მოხდა. სავარაუდოდ დამნაშავეს ბავშვის დიდ სარდაფში შეტყუება გაუჭირდა. დაზარალებულის ინტერესების დამცველი ამბობს, რომ ოჯახმა გამოძიების ეტაპზე არსებულ ყველა კითხვაზე პასუხი მიიღო. ადვოკატმა ნახა ვიდეო ჩანაწერიც, რომელიც იაგო ნებიერიძის ტელეფონიდან ამოიღეს. ამ ვიდეოზე ნამდვილად არის ნანუკა ბერიაშვილი და ეს დადგინდა ექსპერტიზით და ასევე დაადგინა ხმა, რომელიც ეკუთვნის ბრალდებული იაგო ნებიერიძეს, რომელიც ისმის ამ ვიდეოში, რომ ნამდვილად მას ეკუთვნის. ეს არის ძალიან სენსიტიური თემა, შინაარსში, რა თქმა უნდა, თავში ევიკავებ, თუმცაღა ასახავს და ადასტურებს იმ ბრალს, რომელიც თავად ნებიერიძეს აქვს წარდგენილი. ყველა გავყვებით ჩემშვის. ან სამუდამო მისცენ, ან გამოუშვან. არც ჩივარ არაფერი. სამუდამო თუ არ ეკუთვნის სამუდამო, მიჩვენია გამოუშვან და იაროს ქუჩაში და მე მემოვ. ახლა სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, მისცემს თუ არა უფლებას მამას და ესწროს დახურულ სასამართლოს ხდომებს ციხეში. ის დაზარალებულის უფლებამონაცვლია და ითხოვს. საქმის მასალები მისი თანდასწრებით გამოიკვლიან. მე ვაფშე არ მინდოდა, მე დღეს რო გამოუშვა, ეგ უფრო მინდა, მაგრამ ვინ გამოუშვებს? თუ ციხეში დატოვებენ, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სამუდამოდ. 20 წლის მერე გამოვა და კიდე რას გააკეთებს, კაცმა არ იცის. ახლა თემი და სასწორზე ხუთტომიანი საქმის მასალები და ბრალდებულის დუმილიდევს, რომელიც უმწეო მდგომარეობაში მყოფი 9 წლის გოგონას, დამამძიმებელ გარემოებებში მკვლელობას კატეგორიულად უარყოფს. მოსამართლის განაჩენის გამოსატანად 5 თვე რჩება. მე მარტო შვილი კი არ მომიკლა, სულში ჩამაფურთხა, ვაფშე ძირს დამაგმო. გამოვარდა თავს ჩამოვიშო, მე რას იზავს თავრობა და გინაცო ნებისმიერი ადამიანი.